მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად. დღეს მინდა გავაკეთო მორიგი ვიდეო ჩემს ერთ-ერთ ორქიდეაზე, რომელმაც რაღაცნაირად შემაყვარა თავი და მე ის მოვიტანე. საკმაოდ საავადმყოფო მდგომარეობაში იყო და ჩავდე წყალში. ეს არის ჩემი ორქიდეა, რომელსაც გარკვეული ისტორია აქვს. თუ გაინტერესებთ ინფორმაცია, თუ საიდან და როგორ მოხდა ეს ორქიდეა ჩემთან, ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი და თქვენ იქ ნახავთ თუ როგორი იყო შეზენის დროს და როგორ გადავრგე ეს ყვავილი. მაშინ ჩავდე ქილაში, სადაც ასევე მოთავსებული მქონდა ხავსი, მაგრამ იმის გამო, რომ არ ვიცი ხავსი ცუდი ხარისხის იყო ან არ იყო დაცული მისი შენახვისა და რეალიზაციის პირობები, მაგის გამო თუ მე შემეშალა, ვერ გეტყვით, ხავსი დაუბდა, ცუდი სუნი გამოიყო და მოაცალე. ამ ორქიდეის შეძენიდან გასულია ორი კვირა და როგორც ხედავთ, ფოთლები საკმაოდ ესეთი ნორმალურ მდგომარეობაში აქვს. ეს იყო დედა და შვილიკო და ჩავდე ქილაში. დაკურვებით ვერ ვიტყვი, რომ მას ფესვები გამოუვიდა, არც გაფუჭებულა. მქონდა მცდელობა, რომ ფესვები ჩამეყო წყალში, მაგრამ დალპა, მომიწია მოღება და მოჭრა და ესეთი რაღაც მოფიქრება. ეხლა დაკურვებით ვხედავ, რომ წყალი არის რაღაც გასქელებული. ეჭვი მაქვს, რომ იმ სპორებმა, რომელიც ყვავილს ჰქონდა და შეიძლება ხავსაც ჰქონდა, რაღაცნაირად გავლენა იქონია წყლის შემადგენლობაზე. ფესვები თითქოს არ აუშავს, მაგრამ წყალი აშკარად არის გამოსაცვლელი. ამიტომ მე ამ ორქიდეას გადავაადგილებ ახლა და გაჩვენებთ რა მდგომარეობაში ის. ეს არის ჩემი ორქიდეა ბაია და ბაია ჯუნიორი, მოდი ესე დავარქმე. ფესვები აქვს მდგომარეობაში არ დარბილებულა. და შეიძლება ჯუნიორს ეს ყველაფერი მოვაჭერი, იმიტომ რომ იყო დამპალი და არის ეს მდგომარეობაში. ფოთლები კარგად გამოიყურება და კიდევ ერთხელ ჩავხედოთ ქილას. აშკარად ქილის წყალი არის გამოსაცვლელი, აღსნათ არის დორე, მომიწევს ამის გამოცვლა. იდეაში ჯობია, რომ ორქიდე არ მოვიღოთ, მაგრამ რა კი წყალს ესეთი რამ დაემართა, მირჩენია წყალი გამოცვლა. და ეს არის ის თავსახური, რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ ჩემი ორქიდეა იყოს ყარა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ქონდეს არც ფესვებს რყევა, არც ფოთლებს რყევა, იმიტომ რომ შესაძლებელია ფესვი და ფოთოლი დაზიანდეს უფრო მეტად. რის გაკეთებას ვაპირებ? როგორც გითხარით, აუცილებლად ქილას გამორეცხავ და მასში ახალ წყალს ჩავასხავ. ბუნებრივია გასარეცხე თავსახური და მასაც გავრეცხავ. რაც შეეხება ფოთლებს, ფოთლებს დავამუშავებ ქალის ჟავის ხსნარით. ხსნარის თაობაზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო და გაჩნდება ინფორმაცია ამ ვიდეოს თაობაზე, ზედა მარჯვენა კუთხეში. იქ დაწერილებით მაქვს მოყოლილი თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ქალის ჟავის ხსნარი. მაშასე ამ ფოთოლს ძალიან ფრთხილად დავამუშავებ ორი მხრიდან, ნოყიერად ქალის მშავით. ამ პროცესს ვაკეთებ ხოლმე მხოლოდ და მხოლოდ კვირაში ერთხელ, ხოლო დანარჩენ დღეებში უბრალოდ ესე ჩოლებრივ ნადგამ წყალს შევასხურებ, რომ ორქიდეას ჰქონდეს ტენი. აი, ეს არის ჩემი გასუფთავებული დაბანილი დამუშავებული ორქიდეა ბაია და ბაია ჯუნიორი. და კიდევ ერთხელ დავათვალიროთ ეს ჩვენი რეაბილიტაციო ნაყოფლება ახლდან. ანუ თქვენ ხედავთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ქილა, 9 ლიტრიანი, სადაც ჩასმული მაქვს წყალი და ფესვები მაქვს ძალიან ახლოს წყალთან. წყალში არ ვდებ, იმიტომ რომ მქონდა მცდელობა და ფესვები დამილპა ძალიან მალე. 2-3 დღის შემდეგ ფესვებს გაუშთა ხავსი და მომიწია ფესვების მოჭრა. ამიტომ ესეთ რაღაცა გავაკეთე, რომ წყალშია ფაქტიურად, მაგრამ წყლის ზედაპირთან ძალიან ახლოს. ქილაზე მაქვს დახურებული ეს პლასმასის თავსახური, რომელსაც ორმაგი ფუნქცია
აკისრია ერთი ის რომ დაამაგროს ორქიდეები, ხოლო მეორე დაამაგროს რომ ყარად იყოს. არ ქონდათ რყევა რომ არ დაზიანდეს დარჩენილი ფესვები და ფოთლები. და მეორე ის რომ აი ამ სივრცეში დაგროვილი ტენი მარტივად არ ამოორთქლდეს. თავსახური აკავებს მთლიანად ვერა, მაგრამ რაღაც გარკვეულ ნაწილ ტენს აკავებს ამ ქილაში და შესაბამისად ორქიდეები ესე იკვებებიან. Ну, ჯერჯერობით ჩემი ორქიდეა ესე გამოიყურება. მე ვთქვი ერთ-ერთ წინა ვიდეოში, როდესაც ამ ორქიდეაზე დავეწყე საუბარი, რომ მქონდა ხავსი ჩადებული წინა ფრაგმენტებშიც ვახსენე, მაგრამ რადომღაც ხავსი გამიფუჭდა და წყალის გაფუჭდა, ამიტომ მომიწია წყლის გამოცვა. თქვენც დააკვირდით, თუ მსგავსი მეთოდით აპირებთ ორქიდეის რეაბილიტაციას, შესაძლებელია წყალი გაფუჭდეს. ეხლა მე ჩემ ამ ორქიდეას დავაბრუნებ თავის ადგილზე, სადაც მუდმივად მიდგას ხოლმე. აქ ინტენსიური განათება არ არის, თუმცა საკმაო სინათლე იმისათვის, რომ ორქიდეა ისულდგმულოს. ფაქტიურად ქილის კონტროლს ვახორციელებ. კვირაში ერთხელ და ფოთლებსაც ვმუშავებ კვირაში ერთხელ, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ დღეებში, იქიდან გამომდინარე, თუ სხვა დანარჩენ ორქიდეებს რას უკეთებ, მასაც იგივეს ვმეორებ. უმეტესწილად ნადგამ წყალს შევასხურებ ხოლმე. Ну, ეს არის ჩემი ორქიდეა ბაია და ბაია ჯუნიორი. ვერ ვიტყვი, რომ მდგომარეობა არის კარგი. უბრალოდ მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმე. ჯერჯერობით მესამე კვირა დაიწყო, რაც ეს ორქიდეა მაქვს. ფოთლებს არ აუშავს, ფესვებს ცუდად აქვს საქმე, მაგრამ რა ვიცი, ჯერჯერობით ცოცხლები ვართ. მომდევნო კვირაებში როგორც კი რაღაც პროგრესს შევნიშნავ, ჩავწერ ხოლმე და ალბათ ამ ვიდეოს ერთ მთლიან ვიდეო წარმოგიდგენთ, ჩავწერ ფრაგმენტებად და ვიტყვი მაგალითად შეძენიდან რა პერიოდის მანძილზე შეიმჩნეოდა ეს პროგრესი. მე სხვა გამოცდილებაც მაქვს, არც თუ ისე ესეთი რომ ვთქვათ პოზიტიური. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ მხოლოდ ის გამოცდილება გამეზიარებინა თქვენთვის, რომელსაც რეალურად შედეგი მოაქვს და რომლის გამეორებაც ღირს. Ну, ჯერჯერობით ეს არის. შემდეგ ფრაგმენტებში წარმოგიდგენთ, თუ როგორ იქნებით მომავალში. გასულია 1 თვე, ზუსტად 1 თვე, რაც ბაია და ბაია ჯუნიორი სახლში მოვიყვანე. მთელი ამ 1 თვის მანძილზე ცენარე მეტო ასეთ ნახევარ ლიტრიან ქილაში, ის რომ მე წყლის გამოცდა მომიწია, ამის შესახებ თქვენ წინა ფრაგმენტში ნახეთ ინფორმაცია და ეხლაც გამოვცვალე. და რა მინდა გითხრათ? ეხლა მე უბრალოდ შევეხები ფოთლებს. მე შეხედეთ, ფოთლები აქვს მყარად. საკმაოდ იდეალურ მდგომარეობასთან, რა თქმა უნდა, ვარ შორს. და ძირითადი მიზეზი, რის გამოც გადავწყვიტე, რომ ეს ვიდეო გადამეღო, არის ის, რომ ბაიამ მიჩვენა პროგრესი. ახლა ვეცდები ისე, რომ კამერა აღიქვას, გაჩვენოთ სამი პატარა ხალუკა მუწუკივით, რომელიც ბაიას გამოუვიდა, ეს ერთი ცალი ჩანს, მე მგონი, ერთი აქ გვერდზია კიდევ და ერთი აი აქ. სამი პატარა მუწუკივით, რომელიც მომავალში გახდება ფესვი და რაც ჩემთვის ძალიან გასაკვირი იყო, ის არის, რომ აი აქ ამოიტანა, ამოაქვს უბრალოდ ძალიან ძალიან პატარა ფოთოლი. გასაკვირი იმიტომ, რომ როდესაც ორქიდეა გადის რეაბილიტაციას და არ აქვს ფესვები, რა ვიცი, რამდენადაც მე ვიცი, იშვიათად ხდება ხოლმე, რომ ამოიტანოს ფოთოლი. ეს შავი წერტილი მას ჰქონდა, არ გადიდებია, მაგრამ არც გამქრალა და ჯერჯერობით ვართ ესეთ მდგომარეობაში. ეს ახლა ხმებს ჩემი ფისო გამოსცემს. აკომპანიმენტი გამიკეთა. ჯუნიორსაც აქვს ორი პატარა ხალი, პატარა ძალიან, მუწუკივით. ნამდვილად ალბათ კამერაში არ ჩანს და ეს შემთხვევა, რაც ახლა გოგოებმა მაჩვენეს, მაძლევს იმის სითამამეს, რომ შემდეგ მათ განვითარებაში უფრო სხვანაირად ჩავერიო. მთელი ამ ხნის მანძილზე ვიმეორებ, რამდენჯერმე, ალბათ სამჯერ გავუწმინდე ფოთლები ქარვის მჟავის ხსნარით. დანარჩენი მე არაფერი არანაირად არ ჩავრეული ვარ და ეხლა ვფიქრობ ხომ არ დავეხმარო, რომ რაღაც სტიმულატორი მივცე, რომ ფესვებმა დაიწყონ ზრდა. Ну, ყოველ შემთხვევაში ეხლა ვფიქრობ.
ნახოთ რა იქნება. დაველოდები ერთი კვირა კიდევ და შემდეგ ერთი კვირის შემდეგ მივიღებ საბოლოო გადაწყვეტილებას. მაგრამ მე მინდა უბრალოდ აქ ეს ჩემი ორქიდეების ეს ეტაპი დასრულებულად გამოვაცხადო, ვთქვა რომ ეს გოგოები გადარჩნენ. ნამდვილად გადარჩენილები არიან, იმიტომ რომ ერთითვის მანძილზე არ გაფჭებულან, მაგრამ ჯერ კიდევ შორს ვართ იმისაგან, რომ გადავიტანო ქერქში ეს ფესვები არ ვარგა. მე რა ცოცხლებს ამ ორქიდეას, ამიტომ ქერქში მას მე ვერ გადავიტან. უბრალოდ ერთი კვირის შემდეგ ნახოთ, როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში მე თქვენ საქმის ყურში ჩაგაყენებთ, როგორ იქნება ბაიასა და ბაია ჯუნიორის საქმე. ეჩემფიო. ღებულობს მონაწილეობას ვიდეოს ჩაწერაში. ნახოთ. მე რა შეეხება ამ ვიდეოს აქ დაგემშვიდობებით. იმედია ეს რჩევები თქვენთვის სასარგებლო გამოდგა, რადგან მეც ძალიან მოხარული ვარ, რომ რაღაცნაირად პროგრესი მაჩვენა. თუ თქვენ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააჭირეთ ქვედა მარჯვენა კუთხეში სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლოს. ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად მიიღებთ ახალი ვიდეოების შესახებ ინფორმაციას. გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება და ასე გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი.